საღამომშვიდობისა ეთერშია კურსორის სპეციალური გამოშვება დღის ახალ ამბებს სანდრო გუჯაბიძე გაგაცნობთ. ფოთის ჰოსპიტალში საეჭვო სიმპტომებით 31 წლის მამაკაცია მოთავსებული. ფოთის ჰოსპიტალში საეჭვო სიმპტომებით 31 წლის მამაკაცია მოთავსებული. ანაკლია განმუხური საკარანტინო სივრცეში ამ დროისთვის 87 პირი იმყოფება, თვით იზოლაციაში კი 30. გუშინ ზუგდიდის ინფექციური საავადმყოფოს ლაბორატორიაში 40 ნიმუში გამოიგულეს. ყველა პასუხი უარყოფითია. გუშინ მარტოწყალას ეგრეთ წოდებულ გაზკანტორის ტბაზე მეთევზეთა კლუბ ფაზისის ინიციატივით დასუფთავების აქცია გაიმართა. აქციაში კლუბის წარმომადგენლებთან ერთად მოხალისეებიც იყვნენ ჩართულნი. გუშინ მარტოწყალას ეგრეთ წოდებულ გაზკანტორის ტბაზე მეთევზეთა კლუბ ფაზისის ინიციატივით დასუფთავების აქცია გაიმართა. აქციაში კლუბის წარმომადგენლებთან ერთად მოხალისეებიც ჩაერთნენ. ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე ნაგავი მოგროვდა და ნარჩენები სერვისების ცენტრის დახმარებით ნაგავსაღრელზე გაიტანეს. მარტოწყალას ტბაზე გაიმართა დასუფთავების აქცია ფოთის მეთევზეთა კლუბის ორგანიზებით. შევიკრიბეთ დილიდან შეძლების დაგვარად დავასუფთავეთ ტერიტორია. კლუბი უკვე 2 წელია რაც ქალაქში არსებობს. რეგულარულად ვატარებთ მსგავს აქციებს, სხვადასხვა სპორტულ აქტივობებს გეგმავთ, ვახორციელებთ. მოგეხსენებათ, სულ მალე აღნიშნულ ტბაზე იწყება რეაბილიტაციის პროექტი, რაშიც მომავალშიც აქტიურად ვიქნებით ჩართული და ჩვენ წვლილს შევიტანთ ქალაქისთვის ამ კეთილ საქმეში. ამ აქციის შესახებ Facebook გვერდით გავიგე, უკვე რამდენიმე წელია მოყვარული მეთევზე ვარ და ფოთის მეთევზეთა კლუბის ფაზისის წევრიც ვარ ამასთანავე და როგორც კი გავიგე ამ აქციის შესახებ, რამდენიმე ჩემს მეგობარს დავუკავშირდი, ეს ახალგაზრდები ვინც ვართ და დამთანხმდნენ მეგობრები და წამოვიღეთ რაღაც პარკები რაღაცები და დავიწყეთ ტერიტორიის დასუფთავება, ძალიან ბევრი ნაგავი დაგვხვდა, მაგრამ ერთობლივი ძალით მაინც შევძელით. შეძლების დაგვარად ყველაფრის დასუფთავება და ძალიან მოგვეწონა ამ აქციაში ჩართულობა და ძალიან გვსიამოვნებს სუფთა აირზე გამოსვლა პანდემიის მერე. ძალიან ჩაკეტილი ცხოვრება ჰქონდა ყველას და ამიტომ ძალიან დიდი შვება იყო აქ გამოსვლა ჩვენთვის. ფოთის მეთევზეთა კლუბი ფაზისის ინიციატივით ვატარებთ აქციას მარტოწყალას ტბაზე, ვატარებთ დასუფთავებას. ქალაქში ეს არის უნიკალური ტბა, სადაც არის უნიკალური ჯიშის თევზები და სამწუხაროდ ძალიან დანაგვიანებულია ტერიტორია. ჩვენს კლუბის Facebook გვერდზე დაანონსებული იყო დღევანდელი აქცია და სასიხარულოა რომ ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქე შემოგვიერთდა ამ საქმეში და ერთობლივი ძალით ვასუფთავებთ ტერიტორიას. ასევე ქალაქის ინფრასტრუქტურის დახმარებით იგეგმება ტერიტორიის კეთილმოწყობა, კოტეჯების დადგმა, სათევზაო პირსების მოწყობა, სადაც ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია მოვიდეს სუფთა ჰაერზე დრო გაატაროს, თევზი დაიჭიროს და სპორტულ ღონისძიებებში მიიღოს მონაწილეობა. ესე ჩვენ უკვე რამოდენიმეჯერ ჩავატარეთ სპორტული სპინინგის ტურნირები, სადაც არა მარტო ჩვენი ქალაქის, არამედ საქართველოს სხვა ქალაქებიდანაც იყვნენ ჩამოსული როგორც მოყვარული, ასე პროფესიონალი მეთევზეები და ძალიან კარგი ღონისძიებები გამოვიდა. ესე მომავალშიც დაგეგმილი გვაქვს ეს ღონისძიებები და იმედია ქალაქის დაგვიდგება გვერდში და ყველა ერთობლივი ძალებით შევძლებთ ამ ყველაფრის ლამაზად და კარგად გაკეთებას. ჩვენ თანამოქალაქეები მოვიდნენ და დაისვენონ, კარგად გაატარონ დრო. გაეროს განვითარების პროგრამის, შვეიცარიის, ავსტრიის და საქართველოს მთავრობების ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში მოპოვებული 60,000 ლარიანი გრანტის ფარგლებში მარტოწყალას ტბაზე სათევზაო ინფრასტრუქტურის მოწყობა იგეგმება. გაეროს გრანტის თანხას ადგილობრივი ბიუჯეტის გამოყოფილი თანხაც ემატება. გაეროს გრანტის დაფინანსებით და ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით მარტოწყალას ტბაზე ხორციელდება მნიშვნელოვანი პროექტი, რომლის სამუშაოებისთვის ტენდერი გამოცხადებულია, 15 ივლისს სრულდება. ამჟამად მიმდინარეობს ტერიტორიის დასუფთავების აქცია, რომელსაც მეთევზეთა კლუბი ფაზისი ახორციელებს, ჩვენც უერთდებით შესაბამისად.
ორი დღის წინ ქალაქის ჩართულობით მოხდა ცელავების გამოშვება, რომლებაც მოაძშორა ზედმეტი ბალახები ტერიტორიას. და კიდევ გამეორდებით უახლოეს მომავალში ფოთს კიდევ ერთი რეკრეაციული ადგილი შეემატება მეთევზეთა მოყვარულთათვის. მარტოწყალას ტბაზე თევზჭერის ცენტრის მშენებლობისთვის საერთო ჯამში 77,000 ლარია გამოყოფილი. დღეს ხმაური იყო ფოთის ბაზარში. მოვაჭრეები მოუწესრიგებელ საკანალიზაციო სისტემას აპროტესტებდნენ. ხმაური იყო ფოთის ბაზარში. მოვაჭრეები მოუწესრიგებელ საკანალიზაციო სისტემას აპროტესტებდნენ. მათი თქმით, საკანალიზაციო არხები გადავსებულია წყალს არ ატარებს და აუტანელი სუნია, რის გამოც სუნთქვაც კი შეუძლებელია. ისინი შესაბამის სამსახურებს მეტი ყურადღებისკენ მოუწოდებენ და დახმარებას თხოვენ. ვისაც რაც ეხება გააკეთოს იგი. სანიახრეში ამოიღოს ის დენი. ამოიღოს აუცილებლად და ნერიას კიდე უაბრალებთ, ნურაფერს ღამე გამოუშვებს ხალხს და გარევაჭრობა არ იყოს და ყველაფერს ღამე აკეთებს. ღამე ტურები დადიეს მარტო. ხალხი კი არა. ყაჩაღები ვითრო დადიეს და ღამე იღებენ იმას. დახმარებას ვითხოვთ ჩვენი თვალჩენ ჩვენს ოჯახს და ძალიან გთხოვთ რომ მოგვაქციეთ ყურადღება და ეს გაგვწმინდოთ ნაგავებიდან. ნაგავიდან გაგვწმინდოთ. მე რატო უნდა დამესხა ეს? ეს უნდა დაესხა და გეკეთებია. მთავრობა თუ არის და რამეს გამკეთებელია, მაგია მავნებელი ვინც ამოსული. და აი აქიდან ეს ხალი არ გადასდა. 5 წელიწადი აქვს ლაპარაკს მომიყვანილი საკუთრება ვინც არ უნდა მოიყვანოს. მოგვაქციო კაცო ყურადღება რა იქნება რა მოხდა კაცო? ახლა ვიკავს ხალხს საკუთრებას პარიოში გადავასხა. ჯარიმას მოგცემენ. ახლა განნახოთ ვინმე. საფენო მიხარ. ხაჟურო ჩავასხა ხალი არ გადის. ვარდა, იმუშავე ის. რადგან უმუშავე. კანალიზაცია გვინდა, წყალი გვინდა. უწყლოდ ჩვენ ვერ მიმუშავებთ. არ შეიძლება თევზზე უწყლოდ მუშაობა. თევზი იყო, თუ გინდა ყველი იყო. თუ გინდა რა ისა წყალზე ხელით ხარ ვატარებ ამ წყალს. ეს წყალი უნდა გადიოდეს სადმე. გასავსწლელი უნდა კონდეს. ჩვენ აი ახლა უწყლოდ ახალი გაბე თევზს გავრეცხავ წყალი უნდა. ყველაფერს წყალი უნდა ქანე და. რა ვიცი ახლა ამ ხალხმა ძალიან პატივისა. ყველაფერი კარგად გააკეთა. სისუფთავე გიგოა, რა შეიძლება ყველაფერი, მაგრამ ამის ხელშეწყობა ჩვენ არ გვაქვს. გაუსინჯავი ყველი აქ არ შემოდის. ხელ მოსახლეობას უსურვებ იმას, რომ ნამდვილად ადამიანური გზით იყიდოს ყველი და ხორცი. აი აქედან გაიხედეს თუ აქედან გაიხედეს. დღევანდელ დღეს რაც არ შეიძლება ის გავაკეთოს. შეძლების და გვარა. არ არის იმგენი საშუალება, რომ უფრო ევრო რემონტი გავაკეთოს. არა გვაქვს შემოსავალი იმდენი. ჩემი მეყველები ყველა წაიყვანა და აგრარულ ბაზარში დადგა. დღეს თუ ხვალ ესენით დაიკეტება. ამას კაც გაუკეთებენ? ფოთელებს არ უნდა დაუჭიროთ მხარი? მეც ხელმოქმედი ვარ. მეც შემიძლია ხელმოქმედა უანგაროდ გავაკეთო. გამიკეთებია კიდევაც. იმიტომ კი არა რომ მე გამიკეთებია, ეს გავაკეთე და ტელევიზიისთვის. მე არ კიდება ტელევიზია. ფოთს თხოვ, ფოთელებს თხოვ. ბერიას თხოვ, გუბერნატორს თხოვ, ჯერ თხოვ და მე პირდაპირ ჩემი ფეხით რომ არ წავი ისე წავალ და იქ მოვახსენე რა მდგომარეობა ფოთში. შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე მოვაჭრეები პროდუქციის რეალიზებას ვერ ახერხებენ, რაც მათ დამატებით პრობლემებს უქმნით. ხვალჩვენი გადამღები ჯგუფი შეეცდება შესაბამისი სამსახურებიდან კომენტარი მოიპოვოს. დღეს ფოთში ქართველი პოლიტიკოსი, ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩის დამფუძნებელი ზურაბ ჯაფარიძე იმყოფებოდა და მოსახლეობას შეხვდა. გირჩის ლიდერმა ზურაბ ჯაფარიძემ ფოთში წინა საარჩევნო შეხვედრა გამართა. ჯაფარიძემ შეკრებილებს გირჩის პოლიტიკურ გეგმებზე ესაუბრა. სახელმწიფო სისტემის რეფორმა, სახელმწიფოს ხელში არსებული ქონების დარიგება მოსახლეობაზე, განათლებასთან დაკავშირებული ხედვა. ეს ის საკითხებია, რომელთა გატანას გირჩი პარლამენტში გეგმავს. ეს არის საარჩევნო კამპანია გირჩის, როგორც ყველაზე ადრე დავიწყეთ რეგიონებში სიარულით, დავამთავრებ შეხვედრები გურიაში, აჭარაში, გადმოვედი სამეგრელოში, ესა პირველი შეხვედრა ფოთში. დანარჩენ სამეგრელოს ცოტა ხანში დავგეგმავთ, მეგობრებთან სვანეთთან ერთად. ძირითადად ხვდებიან ჩვენი მხარდამჭერები, ჩვენ რაც გვაინტერესებს არის ის თვითონ ადგილზე რა სიტუაცია და თვითონ როგორ წარმოუდგენიათ
ჩვენი მხარდამჭერების მობილიზება განსაკუთრებით საარჩევნების დღეს, ასევე არჩევნების დღეს დაგვჭირდება მათი დახმარება საარჩევნო უბნებზე, რომ ჩვენი ხმები გამოიპარონ. ჩვენ პროგრამას რაც შეეხება, თვითონ ჩვენმა მხარდამჭერებმა ისაც კარგად იციან და ნაკლებად მიწევს მაგაზე საუბარი, თუმცა თქვენ მომაყურებელნაც რომ იცოდეს, ჩვენ გვაქვს რამდენიმე მნიშვნელოვანი პუნქტი, რომელიც გადანაწყვეტა მომავალ პარლამენტში, ეს არის ერთი სახელმწიფოს ხელში არსებული ქონების დარიგება მოსახლეობაზე, თანაბრად ეს არის ყველაზე სწრაფი გამდიდრების გზა ჩვენი აზრით, მეორე ეს არის გადასახადების დაწევა და ერთი გადასახადის ქვეყანა. ამას გარდა გვაქვს შეთანხმება ოპოზიციურ პარტიებთან, რომელიც ეხება მართლმსაჯულების სისტემის რეფორმას და შეთანხმება გვაქვს კონკრეტულად იმასთან დაკავშირებით, როგორი უნდა იყოს სასამართლო რეფორმა საქართველოში არჩევნების შემდეგ და გარდა ამისა გვაქვს განათლებასთან დაკავშირებული ხედვა, რომ კერძო საგანმანათლებლო ინსტიტუტები გათავისუფლდნენ სახელმწიფო რეგულაციებისგან და ადამიანებს ქონდათ საშუალება ისეთი სკოლა გააკეთონ, როგორც მათ უნდათ. ძირითადი საკითხები არის ეს, თუმცა როგორც წესი საუბარი გვაქვს ხოლმე ნებისმიერ თემაზე, რომელიც ადგილზე ადამიანებს აინტერესებთ. ზოგადად მთელი საქართველოს ფარგლებში და ფოთშიც მათ შორის ჩვენ ვეძებთ თანამოაზრეებს. ადამიანებს, რომელიც ჩემნაირად ფიქრობენ, არა იმიტომ კი არა, რომ მე ვუყვარვარ თან ჩემზე გიждდებიან, არამედ იმის გამო, რომ ეგრე უყურებენ სამყაროს, როგორც მე ვუყურებ. ეგეთი ადამიანების გაცნობა ზოგადად ძალიან მიხარია, ძალიან ვეძებ ეგეთ ადამიანებს მართლა, სადაც არ უნდა იყვნენ. ხო და მე მასეთ ადამიანებთან სალაპარაკოდ და გასაცნობად დავდივარ. დავდივარ, ფაქტობრივად ახლა დავიწყეთ სიარული. მგონია, რომ ძალიან მევასება ეს ქალაქი, ფოთი. კარგად არის დაგეგმარებული გზები, ქუჩები ძალიან მომწონს, საქაურობა ყველაფერი მოწესრიგებულია სულ. და მინდა რომ ცოტა უფრო ცოცხალი იყოს რაღაცნაირად, რომ უფრო მეტი გართობა შეიძლებაოდეს. ვილაპარაკეთ იმაზე, რითი ერთობიან ახალგაზრდები და ძალიან გული დამწყდა, რომ უკმაყოფილოები არიან ფოთში გართობის ხარისხით. და მეორე რომ რაც მე ზოგადად მაინტერესებს, ადამიანებს შიშის განცდა აქვს თუ არა ზოგადად ამ ქვეყანაში ცხოვრებისას. და რაღაცნაირად ვგრძნობ ხოლმე, რომ ბოლომდე თავისუფლები არ არიან ადამიანები, იმიტომ რომ ზოგი სურათს უღებს ვიღაცა, ზოგი საჯარო სამსახურში მუშაობს ასე შემდეგ და ახალგაზრდები არის ის ხალხი, რომელსაც ყველაზე ნაკლებად აღელვებს ესეთი რაღაცები ბუნებრივად, ანუ ბუნებრივად არიან თავისუფლები. ნაკლები დამოკიდებულება გააჩნიათ სისტემაზე. ეგეთი ადამიანების ნახვა მინდა რომ თხოვო ჩვენი ხმები დაიცვან საარჩევნო უბნებზე. იქიდან გამომდინარე რომ გონია რომ წინ არჩევნებზე ხმები მოგყარეს და ახლა უბრალოდ ფიქრობ რომ თუ იგივე უნდათ რაც მე მინდა ჩვენ ერთმანეთს გავუგებთ და პირველი დახმარება რაც გჭირდება რომ ხმები დაიცვან უბრალოდ რომ არ გაგვიყალბო. ჯაფარიძის განცხადებით ოქტომბრის არჩევნებზე გირს საარჩევნო უბნებზე წარმომადგენლები ეყოლება, რათა მიღებული ხმების დაცვა შეძლოს. დღეს ახალგაზრდული საბჭოს ინიციატივით ფოთის მერის თანადაფინანსებით შინმოვლის პროგრამის ფარგლებში ბენეფიციარებს პროდუქტების პაკეტები გადაეცათ. დღეს ახალგაზრდული საბჭოს ინიციატივით და ფოთის მერის თანადაფინანსებით შინმოვლის პროგრამის ფარგლებში ბენეფიციარებს პროდუქტების პაკეტები გადაეცა. შინმოვლის პროგრამა ბენეფიციარებისთვის რეაბილიტაციო ღონისძიებებს, მორალურ და ფსიქოლოგიურ დახმარებას და გარემოში ადაპტაციას ითვალისწინებს. ეს არის პროექტი COVID-19-ის კრიზისით დაზარალებული მოწყვლადი ჯგუფების დახმარება, რომლის ფარგლებშიც ვეხმარებით 32 ბენეფიციარს. 32-დან ერთჯერადად დავეხმარებით 27 ბენეფიციარს, ხოლო 5 ბენეფიციარს, 5 მომლუდინე ბენეფიციარი რომელიცაა, მათ ვუქირავებთ ეგთანს. ასევე 6 თვის განმავლობაში გადავცემთ საკვებ ნივთებს და ჰიგიენურ ნივთებს. ეს პროექტი არის დაფინანსებული სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მიერ. ასევე ამ პროექტის დაფინანსებაში და გამარჯვებაში დიდი როლი შეასრულა ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის მერიამ, რომელიც თანადამფინანსებელია ამ პროექტის. ბიუჯეტის საერთო ჯამური თანხა არის 11,000 ლარზე მეტი და მინდა ყველა მოხალისეს, ყველა ჩართულ ადამიანს, რომელიც ამ პროექტის ფარგლებში მიიღო მონაწილეობა, დიდი მადლობა გადაუხადა. დიდი მადლობელი ვარ დედა ყველას დახმარებისთვის. ღმერთს ვთხოვ ჩემი შვილი გამოჯამთელდეს და ფეხზე დადგეს და მეტი აღარაფერი არ მინდა. მადლობა ყველას. პროგრამის ფარგლებში 27 სხვადასხვა საჭიროებების მქონე ბენეფიციარს დაეხმარებიან. ბორის პაიჭაძის სკვერში მოსავლე ახალგაზრდობის შემოქმედების ცენტრის სამეჯლისო სპორტული ცეკვების სტუდია მზის გულმა სეზონის დასასრულს ღონისძიება გამართა.
ბორის პაიჯაძის სკვერში მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედებითი ცენტრის სამედრისო სპორტული ცეკვების სტუდია მზის გულმა სეზონის დასასრულს ღონისძიება გამართა, სადაც სხვადასხვა საცეკვაო ნომრები იყო წარმოდგენილი. Როგორც ლევან მაშავა ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, COVID-19 პანდემიის მიუხედავად მოსწავლეებს ონლაინ გაკვეთილები აქტიურად უტარდებოდათ. დასასრულს მოსწავლეებს ონლაინ გაკვეთილებში აქტიური მონაწილეობისთვის სერტიფიკატები გადაეცათ. ლევან მაშავას განცხადებით, საბავშვო სტუდია მზის გული მეცადინეობას სექტემბრიდან განაახლებს. დღეს 28 ივნის მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედების ცენტრთან არსებულმა სტუდიამ სამაჯლისო სპორტული ცეკვების სტუდია მზის გულმა დაასრულეთ ჩვენი საცეკვაო სეზონი. მიუხედავად იმისა, რომ წინ მქონდა დიდი დაბრკოლება COVID-19-ის სახით და პანდემიის პერიოდში, თითქმის შეუძლებელი იყო წარმოგვედგინა, როგორ უნდა გვეცეკვა, ჩვენ მაინც მოვახერხეთ და ონლაინ გაკვეთილებს ჩვეულებრივი გრაფიკით, სტაბილურად ვატარებდით. თითოეულ მოსწავლეს მინდა მადლობა გადაუხადო მონდომებისთვის, თითოეულ მშობელს მინდა მადლობა გადაუხადო მონდომებისთვის და ვფიქრობ ადამიანებს, რომლებსაც უყვართ და უნდათ ცეკვა, ვერაფერი გააჩერებს, ვერც პანდემია. მინდა გისურვოთ ყველას იყოთ ბედნიერნი, იცეკვოთ და ასევე მადლობა მინდა გადაუხადო მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედების ცენტრს, ქალბატონ ნანუკა ხურჯიას, რომელიც ყოველთვის მზის გულის გვერდით დგას და ჩვენ ერთად მოვახერხეთ დღეს ამ ბავშვების დაჯილდოება სპეციალური სიგელებით, მადლობის სიგელებით, რომ მათ COVID-19 პანდემიის პერიოდში ონლაინ გაკვეთილებში მიიღეს მონაწილეობა. ახლა კი ერთად ვთვალოთ როგორი ამინდის პროგნოზი. ჰიდროგრაფიული სამსახურის სინოპტიკური სამმართველოს ინფორმაციით 30 ივნის მოსალოდნელია ცვალებადი მოღრუბლულობა უმეტესად უნალექოთ. ჰაერის ტემპერატურა დღესით +24, +26, ღამით +22, +24 გრადუსი იქნება. 1 ივლისს მოსალოდნელია ცვალებადი მოღრუბლულობა უმეტესად უნალექოთ. დღის დასაწყისში შესაძლებელია უმნიშვნელო ნალექი. ჰაერის ტემპერატურა დღესით +22, +25, ღამით +23, +25 გრადუსი იქნება. ახლა კი წარმოგიდგენთ თბილისის სტუდიის მიერ მომზადებულ ვიდეო მასალას. კორონავირუსის პანდემიისას დაწესებული შეზღუდვების შედეგად მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა ჰაერის მდგომარეობა, თუმცა ამის პარალელურად გაიზარდა გარემოს პირბადეებით, რეზინის ხელთათმანებით თუ საინიტაიზერის ბოთლებით დაბინძურება. კორონავირუსის პრევენციისა და თავდაცვისთვის აუცილებელ საშუალებებს ურნიშნასვლად პირდაპირ ქუჩაში ხშირად შეხვდებით. კახა გუჩმანიძე აღნიშნავს, რომ პანდემიისას ახალი ტიპის ნარჩენების გამოჩენამ კიდევ უფრო ნათლად დაგვანახა ნარჩენების მართვის არასწორი პოლიტიკა. ნარჩენების მართვა ზოგადად ვერ ხორციელდება სათანადოდ და ის რომ არ არის აღჭურვილი მთლიანად საკონტეინერო სისტემით იწვევს იმას, რომ უბრალოდ შემთხვევაში პლაჟის განაპირა ზოლზეც და არა მხოლოდ მარტში შეგვიძლია ვნახოთ გამოყენებული პირბადეები, ხელთათმანები და ასე შემდეგ. პლაჟის თვითონ წყალში ხვდებით ესე ვთქვათ ამ დამაბინძურებელებს, ამ ნარჩენებს პრინციპში მიუთითებს კიდევ ერთხელ იმ გამოწვევას, რომ ქვეყანას დღემდე რჩება მუნიციპალური ნარჩენების მართვა და სამედიცინო ტიპის თუნდაც არასახლებადო ნარჩენების მართვა დღემდე რჩება პრობლემის გამოწვევა. გარემოს დაცვით პრობლემებს უკავშირებს კორონავირუსის გამოჩენას არასამთავრობო ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივის ბიომრავალფეროვნების კოორდინატორი. ირაკლი მაჭარაშვილის თქმით, ინდუსტრიალიზაციის პირობებში ადამიანები სულ უფრო მეტად იკავებენ ველური ბუნების საბინადროს. ადამიანის ზემოქმედების გავლენით კი ცხოველები მუტაციას განიცდიან. გახშირებული კონტაქტის, ზოგჯერ კი მათი საკვებად გამოყენება ადამიანზე აქამდე უცნობი დაავადებების გადადების მიზეზი ხდება. ახალი კორონავირუსით გამოწვეული პანდემია ფაქტიურად თავიდან ბოლომდე მისი პროვოცირების მიზეზი იყო გარემოს დაცვითი პრობლემები. ფაქტი არის ის, რომ ადამიანები თავის საქმიანობის შედეგად სულ უფრო და უფრო ავიწროებენ ველური ცხოველების გარემოს, ნადირობენ მათზე, ან იკავებენ მათ საბინადრო გარემოს სასოფლო-სამეურნეო და ინდუსტრიული სავარგულებით და ვირუსები, რომლებიც მუდმივად არსებობენ ბუნებაში, მათ სჭირდებათ საარსებო გარემო, განიცდიან მუტაციას და ცხოველის მაგივრად უკვე ადამიანზე გადმოდიან. იმ ადამიანზე, რომელმაც ამ გარეული ცხოველების ადგილი დაიკავა ბუნებაში. პანდემიის დროს ახალი ტიპის ნარჩენებით დაბინძურების გამოწვევის წინაშე დადგა მსოფლიოც. გამოცემა Deutsche Welle საბერძნეთის ზღვისპირა ქალაქის კალამატას მაგალითს ეწერს, რომ გამოყენებული ხელთათმანები, ხელსახოცები და სანიტაიზერის პლასტიკის ბოთლები ყრია ყველგან პარკებში, ტროტუარებზე, გზებზე. მსგავსი ნარჩენები პრობლემებს ქმნის ისეთ დიდ ქალაქებში, როგორიცაა ნიუ-იორკი და ლონდონი.
თბილისში ზრდასრულ მოსახლეობაში ჩატარებულ კვლევაში 1068 პირმა მიიღო მონაწილეობა, მათგან კორონავირუსის საწინააღმდეგო ანტისხეული 10 პირს დაუდასტურდა. COVID-19 სეროპრევალენტობის განმსაზღვრელი კვლევა 18-დან 27 მაისის ინფექციის პათოლოგიის, შიდსისა და კლინიკური იმუნოლოგიის ცენტრის მიერ ჩატარდა. ამგვარი კვლევებით დგინდება მოსახლეობის რა ნაწილს აქვს გადატანილი უსიმპტომოდ ვირუსი. ჯვარედინი რეაქცია სხვა კორონავირუსულ ინფექციებთან გამორიცხული არ არის. შესაბამისად, კვლევაში მიღებული სეროპრევალენტობის მაჩვენებელი შესაძლოა რეალურზე უფრო მაღალი იყოს, ვკითხულობთ დოკუმენტში. აღნიშნული შედეგები ეყრდნობა წინასწარ მონაცემებს. სეროპრევალენტობის კვლევა თბილისის გარდა თელავსა და ბოლნისში ჩატარდა. 300 ლარიან ერთჯერად კომპენსაციას უცხოეთში თვითდასაქმებული საქართველოს მოქალაქეებიც მიიღებენ. მთავრობის გადაწყვეტილებით კომპენსაციის მისაღებად მოქალაქეებმა უნდა დაადასტურონ, რომ 2019 წელს საზღვარი არანაკლებ 60-ჯერ გადაკვეთეს, ან 2019 წლის მარტის თვიდან ოქტომბრის ჩათვლით 30-დან 120 კალენდარული დღის ჩათვლით ქვეყნის საზღვრებს გარეთ იმყოფებოდნენ. ასეთი მოქალაქეები საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს საზღვრის კვეთის ინფორმაციის საფუძველზე ეკრანზე მითითებულ სარეგისტრაციო პორტალზე უნდა დარეგისტრირდნენ. მთავრობის დადგენილებით რეგისტრირების ვადა 2020 წლის 15 ივლისს იწურება. ახალგაზრდა გიდების ასოციაცია გიდების კომპენსაციის რეგისტრაციის ერთი თვით გახანგრძლივებას ითხოვს. ასოციაციის თავმჯდომარის თქმით, გიდების უმრავლესობა კომპენსაციის მიღებას ვერ ახერხებს. უარის თქმის მიზეზების გარკვევისთვის კი მათ სხვადასხვა უწყებაში ამისამართებენ და პასუხს ვერ სცემენ. შესაბამისო უწყებებმა უფრო გააქტიურონ კომუნიკაცია იმ გიდებთან, რომლებსაც უარი ეთქვათ და მიზეზები განმარტონ, ან თუ შესაძლებელია დაეხმარონ შესწორების საკითხის მოგვარებაში, განცხადებებმა 70%-მა სადღაც ესეთი შედეგი მივიღეთ, ან პასუხი ვერ მიიღო აქამდე, ან მიიღო ესეთი პასუხი, რომელშიც ვერ ერკვევა. არ არსებობს ერთი საკომუნიკაციო არხი, რომელზეც კიდე თქვათ დაუკავშირდება, აუხსნის თავის პრობლემას და ამ SMS-ის მდგომარეობას და იკითხავს და მოიკითხავს თავის პრობლემებს და გადაჭრის გზები. ხო უნდა გაიგოს ელემენტარულად, ვერავინ ვერ ეუბნება რა თქვა არა. სანამდე ფიზიკურად საზღვრები არ გაიხსნება, ყველა ამ სექტორის როლი იქნება ძირითადი შემოსავლის გარეშე. გიდების საინიციატივო ჯგუფმა ივნისში გიდების 4 სოციალურ ჯგუფში ჩაატარა გამოკითხვა იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენმა გიდმა შეძლო სახელმწიფოს კომპენსაციის მიღება. გამოკითხვაში 426-მა გიდმა მიიღო მონაწილეობა. კვლევის შედეგების მიხედვით კომპენსაციაზე უარი მიიღო 16%-მა, განაცხადი შეავსო და ჯერ კიდევ პასუხის მოლოდინშია 32%, განაცხადი არ შეუსია 27%-ს, 200 ლარიანი დახმარება 4%-მა, 300 ლარიანი ერთჯერადი კომპენსაცია კი 21%-მა მიიღო. სატრანსპორტო თვალსაზრისით ჩვენს ურთიერთობას ევროკავშირთან საფრთხე არ ემუქრება. ეს განცხადება პრემიერ-მინისტრმა რეგულარულ საჰაერო ფრენების აღდგენის გადავადების შესახებ განაცხადა და აღნიშნა, რომ დღეს საქართველოდან ევროკავშირში ან ევროკავშირიდან საქართველოში ფრენები აკრძალული არა. არაფერი ჩვენს ურთიერთობებს ევროკავშირთან ამ სატრანსპორტო თვალსაზრისით არ ემუქრება. თითოეული ნაბიჯი გვაქვს გაზომილი დღეს საქართველოდან ევროკავშირში ან ევროკავშირიდან საქართველოში ფრენები აკრძალული არ არის. დღეს დაფრინავს ბერლინიც, ვენაც, ამსტერდამიც. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, როგორც კი შესაძლებლობა გვექნება ფრთხილად გავხსნათ საზღვრები. გასული 24 საათის განმავლობაში ოფიციალური მონაცემებით საქართველოში კორონავირუსის კვლავ 2 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. 6 პაციენტი კი გამოჯამრთელდა. თბილისის ინფექციური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორის ინფორმაციით, კორონავირუსით ინფიცირებული 2 ახალი პაციენტი სატვირთო ავტომობილის მძღოლია. 28 ივნისს საქართველოში COVID-19-ით გარდაიცვალა მე-15 პაციენტი. ოფიციალური ინფორმაციით 82 წლის მამაკაც კორონავირუსი ერთ-ერთი მეზობელი ქვეყნიდან დაბრუნების შემდეგ დაუდასტურდა და მას არაერთი თანხმლები დაავადება ჰქონდა. სტოპ-კოვის მონაცემებით საქართველოში 120 აქტიური შემთხვევაა. გამოჯამრთელებულთა საერთო რიცხვი დღევანდელი ოფიციალური მონაცემებით 791-ია. გარდაცვლილთა საერთო რიცხვი კი 15. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს 40 თანამშრომელი კორონავირუსით დაინფიცირდა, ერთი კი გარდაიცვალა. ინფორმაციას რუსული გამოცემა ავრცელებს. სერგეი ლავროვის თქმით, ინფიცირების შემთხვევები იყო როგორც სამინისტროს ცენტრალურ აპარატში, ისე ტერიტორიულ განყოფილებებში. ბოლო ოფიციალური მონაცემებით კორონავირუსის 641.156 შემთხვევაა დადასტურებული. ირანში მეჯლისის დეპუტატები კორონავირუსით ინფიცირების შიშის გამო სხდომებზე მისვლაზე უარს ამბობენ. ამის გამო სესიების განახლების თარიღი ჯერჯერობით უცნობია. ორდომეტრის მონაცემებით ირანში ინფიცირების 225.000-ზე მეტი დადასტურებული შემთხვევაა გამოვლენილი.
კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის ეფექტიანობა სავარაუდოდ 70-75% იქნება. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების ალერგიისა და ინფექციურ დაავადებათა ეროვნული ინსტიტუტის დირექტორი აცხადებს. ინფორმაციას CNN-ი ავრცელებს. ენტონი ფაუჩმა ასევე აღნიშნა, რომ ვაქცინის შექმნის შემთხვევაშიც კი მას ამერიკის შეერთებული შტატების მოსახლეობის ნაწილი არ გაიგეთებს. კურსორის სპეციალური გამოშვების სტუმარია პარტია გირჩის დამფუძნებელი ზურაბ ჯაფარიძე. კურსორის სპეციალური გამოშვების სტუმარია ზურაბ გირჩი ჯაფარიძე. საღამომშვიდობისა ბატონ ზურაბ, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. როგორც ხედავთ, დღეს ფოთში ხართ. დაიწყე თუ არა უკვე საარჩევნო კამპანია? კი, რამდენიმე დღის წინ დავიწყე, გურიდან დავიწყე, გური აჭარა დავამთავრე და გადმოვედი ახლა სამეგრელოში, დღეს ქონდა პირველი შეხვედრა ფოთში. რა გეგმები გაქვთ? როგორი იყო მოსახლეობასთან შეხვედრა და ხართ თუ არა კმაყოფილი სამეგრელოში ვიზიტით? კი, ფოთით კმაყოფილი ვარ პრინციპში, იმიტომ რომ ბევრი ახალგაზრდები მოვიდნენ. შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე ახალგაზრდული შეხვედრა ფოთში იყო ყველა იმ შეხვედრებთან შედარებით, რაც აქამდე ჩავატარე, ბევრი რაღაცები აინტერესებდათ. ვისაუბრეთ გირჩის გეგმებზე, მათ შორის კითხვები ქონდათ, ანუ მე კი მოვდივარ ხოლმე რაღაც ჩემი გეგმით, რაზეც მინდა საუბარი, მაგრამ როგორც წესი შემდეგ გადადის ხოლმე კითხვა-პასუხის რეჟიმში და პრინციპში ყველა ნებისმიერ თემაზე ვსაუბრობთ, რაც კი გირჩის გარშემო შეიძლება არსებობდეს. აქაც ჩემი საინტერესო შეხვედრა იყო, ბევრი სხვადასხვანაირი კითხვები იყო, სხვადასხვა თემებზე ვისაუბრეთ. ერთ-ერთი სამწუხარო ამბავი ისაა, რომ მათი ნაწილი სკოლის მოსწავლეები არიან და არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებენ. მაგრამ მომავალი ჩვენია. სამეგრელოში ხართ, კერძოდ ფოთში. ხო არ გეგმობთ ფოთში თქვენი ოფისის და წარმომადგენლის გახსნას და წარმომადგენლის დანიშნვას კანდიდატს? არა, ჩვენ მაგის რესურსი არ აგვაქვს. გირჩი ერთადერთი პარტია, რომელსაც მსგავსი რაღაცის არ აქვს. პარტიული სტრუქტურა, ოფისები და წარმომადგენლები ჩვენ არ აგვყავს. მათ შორის ჩვენ დაფინანსების მექანიზმი, საერთოდ სხვანაირად ჩვენი ამორჩევლები გვაფინანსებენ. გირჩი თუ იქნება ვინმე ისეთი ადამიანი თუ გამოჩნდება, რომელიც გირჩის ტიპის აქტივობებს, რისი თემების და თემების წამოწევა ჩვენ გვინდა წინა პლანზე. ამ აქტიურობს და ფოთში რაღაცებს გააკეთებს და მათ შორის შეძლებს დაფინანსების მობილიზებას ადგილზე, რავი, ჩვენ სიამოვნებთ ხარს დაუჭერთ, მაგრამ ამ წუთში ესეთი რეალობა არ აგვაქვს. ჯერჯერობით სამწუხაროდ ეგეთია. ყავთ არა პარტიის წევრები და ვინ არიან? დაახლოებით ხარდამჭერები ყავს, რომელიც პრინციპში პარტიის წევრები არიან. ჩვენ ესეთი ფორმალური პარტიის წევრობაც არ გვაქვს, ჩვენი პარტიის წევრები და ხარდამჭერები არიან ის ხალხი, რომლებიც არიან Facebook-ზე ჩვენს გირჩის ჯგუფში და პლუს არიან girchi.com არის ეგეთი პორტალი, იქ არიან რეგისტრირებული და მათ შორის მათი დიდი ნაწილი არის ჩვენი შემომწირველი, ანუ რაღაც თანხებს წირვენ, ზოგი 1 ლარს, ზოგი 5 ლარს, ზოგი 20 ლარს. ეს არიან ჩვენი ხო, მათ შორის ესეთები არიან ფოთშიც კი. როგორ შეაფასებდით ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს? მოგეხსენებათ 2020 წელია, საარჩევნო წელია, პოლიტიკური ტემპერატურა ცოტა მომატებულია, როგორ შეაფასებდით? კარგი ამბავი მოხდა ეს დღეს, რომ დამტკიცდა საარჩევნო სისტემაში ცვლილებები, ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. ეხლა მგონია, რომ ოპოზიციამ თვითონ უნდა გადაერთოს ხედვების შეჯერებაზე და მთავარი ამბავი რაც არის ხა ოპოზიციაში ჩემი აზრით მოსაგვარებელი არის, რომ მოსახლეობას გასაგებად უთხრათ, რისი გაკეთება გვინდა, რაზე ვთანხმდებით უკვე არჩევნებამდე, რისი გაკეთება გვინდა, როგორ ვაპირებთ ამ ქვეყნის შეცვლას. ჩვენ გირჩის ინიციატივით უკვე შევძელით და რამდენიმე მთავარი მოთამაშე პოლიტიკური პარტია დავითანხმეთ და მათთან ერთად კონსენსუსის გზით მივედით იმაზე, რომ გაწერილი გვაქვს უკვე როგორ წარმოვიდგენია სასამართლო სისტემის რეფორმა. ჩვენ გვაქვს ასევე გეგმაში, რომ ვესაუბროთ მათ ეკონომიკური ტიპის რეფორმებზე, როგორიც არის მაგალითად სახელმწიფოს ხელში არსებული დაბრუნება მოსახლეობის საკუთრებაში, რაც ჩვენი აზრით არის სწრაფი გამდიდრების ყველაზე ეფექტური გზა. გვაქვს გადასახადების შემცირებასთან დაკავშირებით ასევე ხედვა, რაზეც გვინდა რომ ოპოზიციურ პარტიებს ვესაუბროთ. გარდა ამისა გვაქვს კიდე განათლების საკითხი. განათლებაში გვინდა რომ კერძო საგანმანათლებლო ინსტიტუტებს მიეცეთ საშუალება, რომ სახელმწიფო რეგულაციების გარეშე შეძლონ ფუნქციონირება და არ იყვნენ დამოკიდებული სახელმწიფოზე. ეს გონია მნიშვნელოვანი, ანუ კონკურენციის გაჩენა გვინდა განათლების სისტემაში, რომ განათლების ხარისხი გაუმჯობესდეს, იმიტომ რომ ამაზე სწრაფი გზა უბრალოდ არ ვიცით. ეს არის თემები, რომელთაც გირჩი დადის და ხდება ამ ოპოზიციურ პარტიებს და იმედი გვაქვს, რომ რაღაცა გადაფარვებს ვიპოვით და რაღაცა ტიპის შეთანხმებებს გავაფორმოთ, რომ მოსახლეობისთვის გასაგები გავხადოთ, რა გვინდა არჩევნების შემდეგ, როგორ გვინდა ხელისუფლება შეიცვლება, მასთან ერთად როგორ გვინდა რომ ქვეყანა შევცვალოთ. ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი გონია ეს, თუმცა ამას პარალელურად იქნება ალბათ რაღაცა ოცნების მხრიდან გადადგმული კიდევ ერთი არაერთი რაღაც არასწორი ნაბიჯები და მათ შორის წინა საარჩევნო კამპანიაზეც ამასაც დაუთმოთ ყურადღებას. პანდემია და COVID-19, თქვენი აზრით როგორ შეაფასებდით სახელმწიფოს მუშაობას პანდემიის წინააღმდეგ? მოგეხსენებათ გამოწვევა იყო როგორც სახელმწიფოსთვის, საქართველოს სახელმწიფოსთვის, ასევე მთელი მსოფლიოსთვის. როგორ შეაფასებდით იმ მიმდინარე პროცესებს, რაც COVID-19-ის პირობებში ჩვენმა სახელმწიფომ გაწია სამუშაოები?
მე სწორად მახსოვს გიჩი იყო ერთადერთი პოლიტიკური პარტია რომელიც ეწინააღმდეგება სახელმწიფოს მხრიდან დაწესებულ სხვადასხვა ტიპის შეზღუდვებს. ჩვენი პოზიცია იყო თავიდანვე და დღესაც რჩება ესეთი რომ მთავრობის საქმე არ არის ადამიანებს აუგზავნოს რაღაცა ტიპის მოქმედებები. ადამიანები ვართ დასრული ადამიანები ვართ ამ ხელს მოქალაქეები და ჩვენ თვითონ შეგვიძლია გადავწყვეტოთ რა არის სწორი და რა არ არის სწორი, როგორ მოვიქცეთ და როგორ არ მოვიქცეთ. სახელმწიფოს და მთავრობის როლი ერთადერთი რითი შეიძლება შემოიფარგლოს არის ტყუილების ათქმა, სწორი ინფორმაციის მიწოდება, მაგალითად ეს არის ესეთი და ესეთი ვირუსი გადაეცემა, ესეთი და ესეთი ყოთ, დღევანდელი მდგომარეობით რა ინფორმაციაც გვაქვს, რომ ესე და ესე გადაეცემა, შეიძლება ეს არასწორი იყოს და მე რაღაც შეიცვალოს, მაგრამ იმ წუთის მდგომარეობით რა ინფორმაციაც გვაქვს, ეს ინფორმაცია უნდა მიაწოდო მოსახლეობას და შეგვიძლია შემდეგ რჩევები მიცე, რომ ვთქვათ რაღაც ფიზიკური დისტანციის დაცვა არის გამოსავალი, პირვადის ტარება შეიძლება იყოს გამოსავალი, ხელების დაბანო არის გამოსავალი და ასე შემდეგ. შეზღუდვების დაწესება არ გაუმართლებელია და ამ შეზღუდვების შედეგად ერთადერთი რაც მივიღეთ სინამდვილეში, მივიღეთ ის, რომ უამრავი ადამიანი დარჩა უმუშევარი და შემოსავლის გარეშე, როგორც რეგიონებში, ისე თბილისში, თუ რამე მიმუშავა ვირუსის გავრცელების შეკავებასთან მიმართებაში, ერთადერთი რამაც იმუშავა, ეს არის ჩვენი ადამიანების ქცევის ცვლილება, ჩვენ თავიდანვე შეგვეშინდა, თავიდანვე დავიწყეთ რაღაც ხელების უფრო ხშირად ბანა, სანიტაიზერების გამოყენება, პირბადების გამოყენება, თუ რამე მიმუშავა, ამან შეაჩერა ვირუსის გავრცელება, თორე ქუჩების რეცხვა და რაღაცა ბლოკპოსტების მოწყობა, სამხედროები და ტემპერატურის ზომვა, ამას არანაირი კავშირი არ აქვს ვირუსის გავრცელებასთან. პანდემიის და შეზღუდვების და რეგულაციების დროს ჩვენ ნახეთ პირდაპირ ეთერში რომ თქვენ იპოდრომზე მოაწყვეთ საპროტესტო აქცია, სადაც დაჯარიმდით 3000 ლარით. გადაიხადეთ თუ არა უკვე დაკისრებული ჯარიმა? არა, მე არ ვიხდი ეგეთ ჯარიმებს, რომლებიც ვთვლი რომ არის უსამართლო ჯარიმა. ჯარიმები, რომელსაც ვიხდი, არის საპატრულოს ჯარიმები, რომელსაც შეიძლება მართლა რაღაცა ხაზი გადავკვეთ თუ რაღაც ეგეთ შემთხვევაში. სხვა ჯარიმებს, რომლებიც ვთვლი რომ არ არის სამართლიანი და ეგეთი მაქვს უკვე ჯამში 7000 ლარზე ავედი, არც ერთი არ მაქვს გადახდილი. ისიც უსამართლო იყო და მე მგონი ეხლა ყველასთვის ცხადია რომ უსამართლო იყო, იმიტომ რომ ვირუსი ამ ქვეყნიდან არ გამხრალა, ვირუსი დღესაც არსებობს და დღეს უამრავი ადამიანი შეგიძლიათ ნახოთ სადაც შეკრებილი. ამ თუნდაც დღეს მე ფოთში შეკრება მქონდა, ეხლა ადამიანებთან ახალგაზრდებთან ეს შეხვედრა არაფრით არ განსხვავდება იმ შეხვედრიდან, რომელიც მე მქონდა იპოდრომზე, გარდა იმ განსხვავებისა, რომ იპოდრომზე ჩვენ მართლა ვიცავდით დისტანციას და რაღაც მაწეს შევა პირბადებიც ეკეთა. ამ უსამართლო ჯარიმა იყო და მაგის გამო არ გადამიხდია, არც მე არ გადამიხდია, არც იმ 13 ადამიანს, ვინც ჩემთან ერთად დააჯარიმეს და ჯერჯერობით სახელმწიფო ამ ჯარიმების გადახდას არც ითხოვს და ჩემი პროგნოზი იყო თავიდანვე, რომ ამ ჯარიმებს ისინი ვერ ამოიღებდნენ. რაც შეეხება ჩვენს ქალაქში, ფოთში არსებულ პრობლემებს თუ გაეცადით და რას ეთყოდით თქვენს ამორჩეველს, ვინც ფოთში მხარს გიჭერთ? მე ახალგაზრდებს ვესაუბრე და თვითონ მათ ვეკითხებოდი თქვენთან ადგილზე რა პრობლემა იყო და არ მოგითხრათ რომ რამე ისეთი განსაკუთრებული სპეციფიური ფოთისთვის პრობლემები მითხრეს, არა, მზითა პრობლემები არის ისე ეკონომიკური და სოციალური ხასიათის, რაც არის ყველგან მთელ საქართველოში. მეტიც ახლა ახალგაზრდებს ველაპარაკე, ვიხდი რომ ფოთში რაღაც თვალსაჩინო ცოტა უკეთესი სიტუაციაც არის ვიდრე თუნდაც იმ რაიონებში, სადაც მე ვიყავი, თუნდაც იგივე ბურიაში, მაგრამ პრობლემა იგივეა. მთავარი პრობლემა არის საბოლოო ჯამში ეკონომიკის განვითარება, სწრაფი განვითარება არის მთავარი გამოწვევა, ანუ სიღარიბიდან სწრაფი მოსვლა არის მთავარი გამოწვევა როგორც ფოთში, ისე მთელ დანარჩენ საქართველოში და ეს ხედვები, რომელზეც მე ხა ვისაუბრე, რაზეც ჩვენ ველაპარაკებით ოპოზიციურ პარტიებს, ეს ხედვები არის გამოსავალი სწორედ ამ სიტუაციიდან, რომ ჩვენ გვინდა დამოუკიდებელ და სამართლიანი სასამართლო, ჩვენი საკუთრების უფლება იყოს დაცული, ამის გარეშე არაფრის კეთებას აზრი არ აქვს და ვერანაირი ეკონომიკა ვერ განვითარდება. ჩვენ გვინდა ეკონომიკაში რომ ქონება, რომელიც ჩვენ წინაპრებს წაართვეს ბოლშევიკებმა, დავიბრუნოთ ჩვენ მოქალაქეებმა და სახელმწიფოს ხელში არ იყოს აქტივების უდიდესი ნაწილი და ეს არის სწრაფი გამდიდრების კიდე ერთხელ გავიმეორებ ყველაზე ეფექტური გზა. ჩვენ გვინდა რომ მთავრობამ ჩვენი ჯიბიდან რაც შეიძლება ცოტა გადასახადები წაიღოს, ეხლა ყოველი 100 ლარიდან თუ მიაღოს 15 ლარი წაიღოს სიტყვაზე არ ვიცი მაქსიმუმ 15 ლარი და ესეც არის სწრაფი გამდიდრების ერთ-ერთი გზა და თავარია გძელვადიანად არაფერი არ იმუშავებს თუ განათლებაში არ გაჩნდა კონკურენცია და განათლება არ განვითარდა და ჩვენმა განათლების სისტემამ გააგრძელა თაობებზე დაღუპვა, რასაც ის ახლა აკეთებს. ანუ ჩვენ რაც გვინდა სინამდვილეში ეს არის რომ შევაჯამოთ, ეს არის მეტი თავისუფლება, რომელიც არის საწინდარი ქვეყნის სწრაფი ეკონომიკური განვითარების და მეტი კეთილდღეობის. ბატონ ზურაბ, ვინ არის თქვენი ამორჩეველი? მოგეხსენებათ სხვა პარტიებთან შედარებით არასტანდარტული პროგრამები გაქვთ, რომელიც ყველაზე მეტად ძირითადად ახალგაზრდებს მოწონთ. თუ გაქვთ სტატისტიკა, ვინ არის თქვენი ამორჩეველი? სუსტი სტატისტიკა არ აქვს ესეთი, იმიტომ რომ იდენტიფიცირებული არ აქვს ჩვენი ყველა ამორჩეველი, თუმცა რასაც ვხედავთ სოციალურ მედიაში, რომელიც არის ჩვენი ძირითადი კომუნიკაციის არხი, ეს არის Facebook-ი და იმსაც ვხედავთ მათ შორის ესეთ შეხვედრებზე, ძალიან მართლა ჩანს, რომ ძირითადად ეს არის მომავალი თაობა ახალგაზრდები, რაც ძალიან იმედის მომცემია, ანუ შეიძლება ძალიან რთულია ზრდასრულ ადამიანს, რომელმაც
ცხოვრების უდიდესი ნაწილი უკვე გაიარა, შეუცვალო წარმოდგენები სამყაროზე და ადამიანზე და ადამიანების საზოგადოებაზე და დააჯერო, რომ აი სწორი წესრიგი, რომელიც უნდა იყოს ადამიანურ საზოგადოებაში, არის ესეთი და ესეთი განსაკუთრებით ეხება ის ადამიანებს, რომლებიც თავის ცხოვრების მნიშვნელოვანი ნაწილი გაატარეს საბჭოთა კავშირში და რაღაც იყვნენ რაღაც ინფორმაციულ ვაკუუმში ერთის მხრივ და მეორეს მხრივ რაღაც თვალსაზრისით არიან მსხვერპლი არ მოვიდები ამ სიტყვა საბჭოთა განათლების სისტემის, მაგრამ გაცილებით იოლია ახალგაზრდებთან მუშაობა და ახალგაზრდებთან საუბარი, იმიტომ ისინი ბევრად უფრო გახსნილები არიან ახალი იდეებისადმი და ახალი ხედვებისადმი და მათ შორის კრიტიკული აზროვნების მხრივაც ისინი გაცილებით უფრო წინ არიან ვიდრე ჩვენი უფროსი თაობები. ეს არის ხა სამწუხარო რეალობა, იმას მოეწოება თუ არ მოეწოება. ანუ ბუნებრივად გამოდის ეს, რომ ახალგაზრდები უფრო გვისმენენ და ახალგაზრდებში უფრო მეტი მხარდაჭერა გვაქვს, თუმცა ეს უბრალოდ არნიშნავს, რომ უფროსი ასაკში ხალხში არ ყავს მხარდაჭერა. ჩვენ ყავს უფროსი ასაკის მხარდაჭერებიც, შეხვედრებზე ხვდები მათ და ძალიან მიხარია ხომ სიმართლეებით, ბათუმშიც იყო ერთი წყვილი და სპეციალურად მივედი და ვესაუბრე და ძალიან გამიხარდა. მაგრამ ნუ უმრავლესობა არიან ახალგაზრდები კი. 20-20 ოქტომბერი, როგორ შეაფასებდით ახალი პროპორციით არჩეულ უკვე ახალ პარლამენტს? როგორი იქნება ახალი პარლამენტის მუშაობა? თქვენი პროგნოზი როგორია? მე დიდი იმედი მაქვს, რომ ნებისმიერ შემთხვევაში არ იქნება ერთპარტიული მმართველობა მომავალ პარლამენტიდან, მომავალ პარლამენტოდესაც აირჩევა, რაც ნიშნავს, რომ გამოწვევა იქნება ერთგვარად ქვეყნისთვის და პირველ რიგში იქნება გამოწვევა პოლიტიკური სპექტრისთვის, რომ ჩვენ მოგვიწევს კონსენსუსების გზით სიარული, ვისი გამოცდილებაც აქამდე არ ქონია. აქამდე ჩვენ ყოველთვის ყავდა ერთი პარტიის მმართველობა და ეს ერთი პარტია რასაც გადაწყვეტდა და უბრალოდ ამ პარტიის თავში ვინც იყო ის როგორც გადაწყვეტდა, ისე იქცეოდა მთელი პარტია და ის წესრიგი მყარდებოდა შემდეგ ქვეყანაში. და ეხლა ერთი სულ გადავედით საპარლამენტო რესპუბლიკაზე და პლუს გამოწვევა იქნება, რომ პარტიებს მოუწევთ დასხდომა საუბარი რაღაცეებს და მათ შორის კონსენსუსის გზა ნიშნავს იმაზე, რომ რაღაცეებზე მოგიწევს შეთანხმება და შეიძლება ეს შეთანხმების შედეგი არ იყოს 100%-ით ის, რის მხარდაჭერით ჩვენ ხარ. მაგიტაც ჩვენ რაც შევძელით ოპოზიციურ პარტიებთან სასამართლოსთან დაკავშირებით, იყო სწორედ ეს, რომ ყველა პარტიას მოუწია რაღაც თვალსაზრისით საკუთარი პოზიციიდან ოდნავ უკან დახევა, ანუ კომპრომისზე წასვლა, მაგრამ საბოლოო ჯამში რაღაცაზე შეთანხმება და ეს ჩემთვის არის კარგი პრეცედენტი იმისა, თუ როგორ უნდა იმუშაონ მომავალში პარტიებმა მომავალ პარლამენტში. უბრალოდ გიჩი, რასაც ეხლა ცდილობს ამ ოპოზიციურ პარტიებთან ურთიერთობაში არის ის, რომ ჩვენ მათ ვეუბნებით, რომ რატო უნდა დავიწყოთ ამ თემებზე საუბარი უკვე, როდესაც პარლამენტში იქნებით ჩვენ ეს პარტიები. მოდი ბარემ ეხლავე დავიწყოთ საუბარი, ეხლავე რაღაცებზე შეთანხმდეთ. მათ შორის მოსახლეობას ამორჩევს გავაგებინოთ, რომ ჩვენ აი ამაზე შევთანხმდით და შესაბამისად ყველას ეცოდინება, რომ თუ ჩვენ აგვირჩევთ, სხვადასხვა პარტიებს სხვადასხვა ამორჩეველი ყავს, ჩვენ მომავალში ვაპირებთ ამის გაკეთებას და ეს გაკეთებადია რა. გამოწვევა იქნება, მაგრამ მგონია, რომ საინტერესო ეტაპი იქნება ზოგადად ქვეყნის დემოკრატიის განვითარების გზაზე. სამწუხარო ჩვენი საუბარი და ჩვენი დრო იწურება და რას ეტყოდით ბოლოს თქვენს ამორჩეველს? დაუჭირეთ გიჩს ხარი 2020 წლის არჩევნებში გიჩი არის გამორჩეული პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელიც გავი საქართველოში არ ყოფილა, შეიძლება სხვაგანაც კი რთულად მოიძებნოს ასეთი ტიპის ორგანიზაცია. შეიძლება ბევრი რაღაცები გიჩის არ მოგწონდეთ, მაგრამ გიჩი არის ერთადერთი პარტია დღის მდგომარეობით საქართველოში, რომელსაც აქვს კაცრად განსაზღვრული პრინციპები და ღირებულებები და ყველაფერი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ან რაზეც საუბრობთ, ამომდინარეობს ამ პრინციპებიდან. ჩვენ გვინდა ამ ქვეყანაში საბჭოთა საქართველოს დასრულება და გვინდა მართლა თავისუფალი საქართველოს აშენება, ამიტომ დაგვიჭირეთ ხარი. ძალიან დიდი მადლობა ესეთი რთული და დაბეჭდული დღის ბოლოს რო იყავით ჩვენი სტუდიის სტუმარი, წარმატებებს გისურვებთ დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის და კიდევ ერთხელ შევახსენებთ ჩვენს ტელემაყურებელს, ჩვენი კურსორის სტუდიის სპეციალური გამოშვების სტუმარი გახლავთ ზურა გირჩი ჯაფარიძე. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის. კურსორის სპეციალური გამოშვება კი დღეს ამით დასრულებულია. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.